საათის დასაწყისში უახლესი ამბებით ტალღაზე 102.4 საზოგადოებრივი რადიოს საინფორმაციო სამსახური საინფორმაციო გამოშვება რადიო 1-ზე დილამშვიდობის 8 საათზე მუშაობას იწყებს რადიო 1-ის საინფორმაციო სამსახური დღის ახალ ამბებს გიორგი ჭანიშვილი გაგაცნობთ. შეერთებული შტატების მიერ დაკისრებულ სანქციებს რუსეთის მიმართ 2008 წლის შეთანხმების პირობების დარღვევის გამო საქართველოს პარლამენტის უმრავლესობა ეხმაურება. უმრავლესობის წევრი გიაბოლსკი ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილებას სამაგალითოდ